Ah, I'm with you. Armless Harshen, ho, Kingi Harshen. Uradado. So? I'm not a drover. It's out. Let me share a swill. You are a bowl of them. Marsak is a little bit. We want web. Aplodismendrები გიორგი ენდიშერაშვილს. მეორე რაუნდი წავიდა. აი, მეორეც ვაიმე. ორმოგებამდე, აბა. სადამდეა? ორმოგებამდეა. აა, ორომდეა. ქვეთანაცასი არ არის. პერიოდებია. აბა. ვა, კონკეტს, ავიკეტს. რას გიშვება? კაი ბიჭი ხარ. ვა, ბიჭო, რაში მუთა, ნახე. დაფინა. I'm going to go. Адга веб хо. Гадамцვეთი რაუნდი. აი ბიჭო. აი აქტიურად. და ხმალი რო აქვს მაგონში ცოტა ვიჭრები და მე რა სისხლის დენის ამბავში. მაგრამ აი ბიჭი ხარ. და არ მინდა თავის მართლება, ევროპის ჩემპიონი კაცი ხარ, მიდი იჭუბე. არა, ცოტა რო იქნება რაღაცნაირად. ეს ხმალი მაგრამ ჭრის და ბევრ საკალია. ამი გამჭრის იმისი აბა რა ხმალი. ბევრს დაჭრ, ბევრს ახერ ვორ ხტუნაო შემი. ნახე, ნახე. როგორ? აუ, აუ, ხმალი, კაი რა. როგორ ნერვიულობს, ნახე. ერთ. ვინ გახდება აბსოლუტური ჩემპიონი ევროპის? დამანახე. ოო! ეგ არ იქნება რა. არათანაბარი ბრძოლა, ხმლით მეჩქრება და ცარი არ ხება. რა უქნათ, არა უშვით. მე მაინც ორგზის ვარ და შემეთქვა. მოვეცით, ორგზის.